ბავშვობაში გართობის მიზნით ალბათ ყველას გითამაშიათ აზარტული თამაშები. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა თამაში უკონტროლო ხდება და გართობა დამოკიდებულებაში გადადის? რას აკეთებს და რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული ადამიანების დასახმარებლად? რატომ არ აბანდებს ხელისუფლება სათამაშო ინდუსტრიიდან მიღებულ მრავალმილიონიან შემოსავალს არასრულწლოვანთა დაცვის და განვითარების სისტემებში? ქართული ტურისტული ინდუსტრიის ამ მნიშვნელოვან მდგენელს ხელაღებით ვერ შეეხება, მით უმეტეს მასში ათასობით ჩვენი თანამოქალაქეა დასაქმებული. სახელმწიფო მექანიზმი კი პრევენციისთვის არსებული მრავალკომპონენტიანი სტრატეგიიდან მხოლოდ კანონის გამკაცრებით შემოიბარგლება. ნიკა გოგიჩაიშვილი შეეცადა ამ რთულ თემაში გარკვევას. აზარტული თამაშები ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე გაჩნდა. მიუხედავად მისი ნეგატიური შედეგებისა, 1000 წლეულებს გაუძლო და დღეს 1000 გვარი ფორმით განაგრძობს არსებობას. აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას უშუალოდ თამაშის პროცესში განცდილი შეგრძნებები აჩენს. ფსონის დადებისას, კარტის დარიგებისას, ადამიანის სიამოვნებას განიცდის და ამ განცდაზე დამოკიდებული ხდება. ეს თამაშები უფრო მეტია ვიდრე უბრალოდ მოგება და წაგება. ეს შეიძლება იყოს მთელი შთამბეჭდავი გარემო, მოციმციმე ფერადი შუქებისა და ხმების შერწყმით. გამოკვლევების თანახმად, ეს შუქები და ხმები უფრო იზიდავს მოთამაშეს. მოგებასთან დაკავშირებული მინიშნებები კი ზრდის მღელვარებას და იწვევს მოთამაშეებს. გარე სამყაროსგან სრულიად გამოთიშულნი ჩაერთონ ვირტუალურ სამყაროში. თამაშის პროცესში ტვინში გამოიყოფა ნეიროგადამცემი დოფამინი, რომელიც ადამიანში აღძრავს სიამოვნების, სიხარულის განცდას და სურვილი უჩნდება კვლავ გაიმეოროს ესა თუ ის ქცევა. როდესაც ადამიანს დიდი ფულადი პრიზის მოგების მოლოდინი აქვს, დოფამინის გამოყოფა უფრო და უფრო იზრდება. გემბლინგის პრობლემის მქონე ადამიანებში ფულის წაგება დოფამინის ისეთივე გამომამუშავებელია, როგორც მოგება. შედეგად, პრობლემურ მოთამაშეებში დამარცხება თამაშის მიტოვების ნაცვლად მისი გაგრძელების უფრო მძაფრ სურვილს იწვევს. საქართველოში სათამაშო ბიზნესი წარმოუდგენელი სიჩქარით ვითარდება. 2019 წელს სათამაშო ბიზნესის ბრუნვამ 25 მილიარდი ლარი შეადგინა. ეს კი 2018 წლის მონაცემებთან შედარებით 87.3%-ით მეტია. სათამაშო ბიზნესი ვითარდება ამ ქვეყანაში უკიდეგანოდ. შესაბამისად, რის ხარჯზე ვითარდება? ვითარდება მომხმარებლების ხარჯზე, ხომ? აქედან გამომდინარე, როცა დგას ასეთი მძიმე რეალობა, კონკრეტულად ერთი რაღაცის გამოსწორებით, ან ორი რაღაცის გამოსწორებით, საბოლოო ჯამში დიდ შედეგს ვერ მივიღებთ. აქ არის ლაპარაკი კომპლექსურ მიდგომაზე. ჩვენთან სამწუხაროდ ამ პრობლემის მოგვარება ესმით კანონის გამკაცრებაში, თუმცა კანონი ძალიან სერიოზულად უნდა არეგულირებდეს, რომ დაბალი იყოს ხელმისაწვდომობა ასაკობრივი, გეოგრაფიული და ფინანსური. მაგრამ ჩვენთან ხედავენ კანონის გამკაცრებაში და ხმამაღალ კამპანიებში რომ ირბინონ და იყვირონ, რომ ეს ცუდია. კი ბატონო, ცუდია და რას ჩვები რომ ცუდია? ეხმარები ვისაც უჭირს. მე ბევრი მოზარდისგან მომისმენია. არ მინდა თამაში დავიყალე, მაგრამ რაღაც მეკაჩება. სახელმწიფო არათუ არ ზრუნავს ამ მიმართულებით ძალისხმევის გაძლიერებასა და ფინანსური რესურსების მობილიზაციაზე, არამედ წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვნად შეამცირა იმ კომპონენტის დაფინანსება, რომელიც ნივთიერება დამოკიდებულებისა და აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულების პრევენციას ისახავს მიზნად. 2019 წელს დაფინანსება შეადგენდა 163.500 ლარს, ხოლო 2020 წელს 70.000 ლარს. ერთადერთი სერვისია, რომელიც უფასოდ ემსახურება ახალგაზრდებს 14-დან 25 წლამდე, რომლებიც სწორედ არა მარტო აზარტულ თამაშებზე, არამედ ნარკოტიკულ საშუალებებზეც არიან დამოკიდებული. ამ დროს სახელმწიფო დაფინანსება ამ სერვისმა ვერ მიიღო, ევროკავშირის ფინანსებით მოქმედებს ახლა, ესეც გათავდა და ფაქტობრივად ჩაიჩეხება, ვეღარ მოემსახურება ახალგაზრდებს. ჩვენ კარგავთ თაობას, კარგავთ ოჯახებს და დამოსახლებული სახკარდაკარგულები ეს კიდე სხვა თემაა. მთავარი პრობლემა სახელმწიფოებრივი ხედვის არის ის, რომ ჩვენ ვიღებთ კანონებს, ვდებთ თაროზე და შემდეგ მისი აღსრულება არ ხდება. 2015 წელთან შედარებით 2019 წელს ხელმისაწვდომობა გაიზარდა. რაც შეეხება აზარტული თამაშის გავრცელებას 16 წლის მოზარდებში, 2019 წელს საქართველოს მაჩვენებელი უფრო დაბალი იყო ვიდრე ევროპის საშუალო მაჩვენებელი. მაგრამ იმათში, ვინც მოიხმარდა, ანუ პრობლემური მოხმარების მაჩვენებელი ქართველ ბავშვებში თითქმის ორჯერ მეტია ვიდრე ევროპის საშუალო მაჩვენებელი. 14-დან 18 წლამდე ფოკუს ჯგუფზე თუ ლაპარაკობთ, 48% არის ჩართული, ერთხელ მაინც უთამაშია ონლაინ.
ხოლო თუ ვლაპარაკობ 15-დან 18 წლამდე ფოკუს ჯგუფში, ამ შემთხვევაში სტატისტიკა კიდევ უფრო მძიმდება და მკვეთრად იზრდება და ადის 59%-მდე. ზრუნვის ჯაჭვი უნდა შეიქმნას, უფასო სერვისები, მათთვის, ვისაც უკვე აქვს დამოკიდებულების პრობლემა. პრევენციაზე როცა ვამბობთ, უნდა ვთქვათ, რომ ბავშვებს განვითარების საშუალება უნდა ჰქონდეს, ალტერნატიული, იქნება ეს სპორტი, უნდა იყოს ხელმისაწვდომი, სხვა, ასე ვთქვათ, აქტივობები უნდა იყოს ხელმისაწვდომი. და რასაკვირველია ხელმისაწვდომობის თვითონ თამაშის შემცირება. ეკონომიკური კრიზისი და მძიმე სოციალური ფონი უფრო მეტად ამძაფრებს თამაშის მიმართ ინტერესს. ცნობილია, რომ ეკონომიკურად მოწყვლადი ჯგუფები უფრო ხშირად ერთვებიან აზარტულ თამაშებში, რადგან ეს მათ იოლი ფულის შოვნის გზად მიაჩნიათ. ონლაინ კაზინო ამ შემთხვევაში ხდება არა მხოლოდ გართობის საშუალება, არამედ იოლი ფულის შოვნის გზაც. და აქ არის ყველაზე დიდი ტყუილი, ასე ვთქვათ. ამას თავისთავად განაპირობებს ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობა. თამაშზე დამოკიდებულება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ერთ-ერთ დაავადება და აღიარებული და მას შესაბამისი კლასიფიკაციაც აქვს მინიჭებული. რაც სახელმწიფოების მიერ შესაბამისი ზომების განხორციელების წინაპირობა უნდა გახდეს. რას მოგცემს აზარტული თამაშების აკრძალვა და არის თუ არა ამაში გამოსავალი. თქვათ, გათენდა რომელიმე ორშაბათი, სამშაბათი დღე და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთან სამორინეები აღარ არის. რა მოხდება? მოხდება ის, რომ დღეს არსებობს საქართველოში 1 მილიონი უნიკალური აკაუნთი, ნაწილი წავა იატაკქვეშეთში და კრიმინალში, რისი გამოცდილებაც საქართველოს უკვე აქვს და მეორე ნაწილი შედარებით უფრო ახალგაზრდაობა აბსოლუტურად წავა გლობალურ ბაზარზე. გლობალურ ბაზარში რას გულისხმობ? არ ითამაშებს პირობითად ვამბობ ქართულ ონლაინ სამორინეში, მაგრამ ითამაშებს საზღვარგარეთ. და ის ბრუნვა, რომელიც გვაქვს 25 მილიარდის სახით, ეს ნაწილი წავა ჩრდილოვან ეკონომიკაში და მეორე ნაწილი საზღვარგარეთ. სიუჟეტის გმირი, რომლის ვინაობასაც საზოგადოებაში არსებული სტიგმებისა და არასწორი შეხედულებების გამო შეგნებულად არ ავასახელებთ. დროებას უყვება თუ როგორ დაიწყო თამაში და რა გავლენა მოახდინა აზარტულმა თამაშებმა მის ცხოვრებაზე. 14 წლის ვიყავი, ჩემი უფროსი მეგობრები თამაშობდნენ რა მაგას. და იმათ, ასე ვთქვათ, ვეგზავნებოდი ხოლმე. ჩვენთან რაიონში არ იყო და თბილისში ჩავდიოდი, დებდი და მიმქონდა რა, ასე ვთქვათ. იქიდან მე მეც დავდი ერთხელ და მოგების ის რომ შევიგრძელი, იქიდან უკვე ჩავედი. მიჩეს კიდევაც გახსენება ხარ, ბევრი ისეთი რაღაცებია მოხდარი, რომ სიკვდილი გამოვიარე პაშტი რა, აი ვიყავი მკვდარი რა, არავისთვის არ ვიყავი, არც ოჯახისთვის, არც მეგობრებისთვის, არავისთვის ვაფშე. ბევრჯერ გავაუგზებია და იავნად ვზნობ, რომ გაიხჩობი რა, ხელი შეგიჭეს რაღაც რა. მე დავაკარგინე ის მეგობრები, რომლებთან ერთადაც ბევრი რამე გასახსენებული. თამაშდამოკიდებულების რეაბილიტაციის პროცესში და პრევენციის კუთხითაც. სახელმწიფოსგან დაფინანსებულ და ხელშეწყობილ პროგრამებთან ერთად საზოგადოებაც უდიდეს როლს თამაშობს. ერთის მხრივ სახელმწიფომ უნდა გამოავლინოს აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულების გამომწვევი მიზეზები, ასევე დამოკიდებული ადამიანებისა და მათი ოჯახების წინაშე არსებული გამოწვევები. თამაშზე დამოკიდებული პირები უზრუნველყოს სარეაბილიტაციო და სხვა ტიპის მხარდამჭერი სერვისებით. უზრუნველყოს აზარტულ თამაშებთან დაწესებული საკანონმდებლო რეგულაციების ეფექტიანი აღსრულება. მეორეს მხრივ კი საზოგადოებამ ეს ადამიანები არ უნდა გარიყოს. არ უნდა იყოს სტიგმები და არ უნდა უყურებდნენ მათ როგორც უცხოს სხეულს. ამ პრობლემების მოგვარებისა და შემცირებისთვის მთელი რიგი გასატარებელ ქმედებათა ჯაჭვია, რომლიდანაც ერთი რგოლის ამოვარდნაც შესაძლოა შედეგის მომტანი არ აღმოჩნდეს.